მოგესალმებით 12 საათზე პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალს სოსო კაციძესთან ერთად. რა მოხდა სინამდვილეში საქართველოს დაღესტნის საზღვარზე ამ სათაურის დატია ინტერნეტ გამოცემა კავკას ცენტრი აქვეყნებს. გამოცემა წერს, რომ დაღესტნის ვილაიეთის სამხედრო სარდლობამ საქართველოსა და რუსეთისგან მაულად მოახდინა მოხალისე ახალწვეულების ჯგუფის კონცენტრაცია საქართველოს დაღესტნის საზღვარზე. მოხალისეების ჯგუფი დაღესტნის ტერიტორიაზე დისლოკაციის ადგილისკენ დაიძრა, რათა რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში მიეღო მონაწილეობა. კავკას ცენტრის ცნობით ოპერაციის ბოლო ეტაპზე ჯგუფის მარშრუტის შესახებ ინფორმაციის გაჟონვა მოხდა. საქართველოს ხელისუფლება მოხალისეების წინააღმდეგ გამოიყვანა სპეცრაზმის გაძლიერებული ნაწილი. საქართველოს სარდლობამ შერეგებულ ჯგუფთან მოლაპარაკება დაიწყო და მათ იარაღის დაყრა შესთავაზა. ქართულმა მხარემ განაცხადა, რომ მის ტერიტორიაზე შერეგებული რაზმის გამოჩენა საფასებს როგორც პროვოკაციას, რომელიც შესაძლოა რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დასაწყებად გამოიყენოს. მოჯაჰიდებმა უარი განაცხადეს იარაღის დაყრაზე და საქართველოს ხელისუფლებას შესთავაზეს მათთვის გზის გახსნა, რათა წინააღმდეგობის გარეშე დაეტოვებინათ ქვეყნის ტერიტორია, წერს კავკას ცენტრი. გამოცემის წყარო უარყოფს, რომ მოჯაჰედებმა საქართველოს მოქალაქეები დაიყვანეს. მისი ინფორმაციით ახალწვეულებმა ხუთი ქართველი გაუშვეს, რომელთაც შემთხვევით გადაეყარნენ გადაადგილების დროს. კავკას ცენტრის წყარო ვარაუდობს, რომ სწორედ აქედან მოხდა ინფორმაციის გაჟონვა. სოფელ ლაფანყურში მიმდინარე სპეცოპერაცია ამ დრომდე გრძელდება წუხელ. გვიან ღამით ლოპოტას ხეობიდან მხოლოდ რამდენიმე სამხედრო ავტომანქანა გამოვიდა. ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ ჩაკეტილი აქვს პოლიციას. გუშინ გამთენიისას 6 დღის წინ გაუჩინარებული ახალგაზრდებიც დააბრუნეს ოჯახში. ოჯახის წევრებს ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე ესაუბრა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. დეტალებით კახა გისმით. ახლა ჩვენ მივიყავებით სოფელ ლაფანყურიდან რამდენიმე კილომეტრში. 6 დღის წინ გაუჩინარებული ხუთი ახალგაზრდა კონტაქტზე ჟურნალისტებთან დღეს გამოვიდა. მეცხრეახმა ერთ-ერთი მათგანი ჩაწერა, ლევან გარაშვილი, რომელიც დეტალური ინფორმაციის მოწვისგან თავს იკავებს, თუმცა ამბობს, რომ ყველაფერი კარგად არის. რაც შეეხება გაუჩინარებული ახალგაზრდების სხვა ოჯახის წევრებს, ისინი ამბობენ, რომ მათი ბავშვები 17 ადამიანს ჰყავდა, სავარაუდოდ შეჩნებს, რომლებიც კარგად ექცეოდნენ და მათ ფეხსაცმელებიც კი აჩუქეს. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ 17 ადამიანიდან შეიარაღებული დაჯგუფებიდან ერთ-ერთი დამტრეული ქართულით კარგად საუბრობდა. რაც შეეხება სოფელში არსებულ ვითარებას, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ გავესაუბრეთ სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს მორის პარკინაშვილს, რომელმაც განაცხადა, რომ ლაფანყურში ვითარება სტაბილურია და ადგილობრივებს პანიკის საბაბი არ აქვთ. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. სოფელში სიწყნარია, გუშინდელ მოღავემაც შვიდად დაწაჩაერა, დღესაც ხედავთ, რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება. ტრანსპორტი მოძრაობს, ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე, უკამბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ, რომ ამ მდგომარეობის გამო, რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში, კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით, ვინ ცხოვრობდა ქალაქში, ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში, სუკლა დაბრუნდა სოფელში და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ყოფებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი სოფელ ლაფანყურში კვლავ რჩება. ამჟამად ლოპოტის ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ გადაკეტილი აქვს პოლიციას. ადგილზე რჩებით ჟურნალისტები და მოვლენათა განვითარების შესახებ უახლეს დეტალებს მომდენო საინფორმაციო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა, კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლაფანყურის სპეცოპერაციის პირველი ეტაპის დასრულებაზე კომენტარს აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. სამინისტროს პრესსამსახურის ხელმძღვანელის თქმით, ახლა სპეცოპერაციის მეორე ეტაპი მიმდინარეობს. საუმე მახარაძემ დეტალების დაზუსტებისგან თავი შეიკავა. ძირითად ფაზა სპეცოპერაციის უკვე გუშინ დასრულებული იყო, თუმცა სამინისტროს წარმომადგენლები რეგიონში რჩებიან. მე დეტალების თქმა იყო ამ დროისთვის არ შემილია, ახალი დეტალების თქმა, რაც შემილია გითხრათ, ერთი, რომ მოსახლეობა შეუძლია მშვიდად იყოს უკვარე ტერიტორიაზე არავითარ საფრთხეში. კორის ბატალიონში გარდაცვლილი ჯარისკაცი სოფელ გურჯაანში გადაასვენეს. როგორც ინფოცხრას გარდაცვლილის ოჯახმა განუცხადა, იგი სასტიკადაა ნაწამები. მკვლელობის აშკარა ნიშნების გამო ოჯახის წევრების დაჟინებული მოთხოვნით თავდაცვის სამინისტრომ თავდაპირველი თვითმკვლელობის ვერსია შეცვალა. დაუდასტურებელი ინფორმაციით დაკავებულია მკვლელიც. ამ საკითხთან დაკავშირებით თავდაცვის უწყება კომენტარს მოგვიანებით გააკეთებს. უფროსმა ასმეთაურმა
ჩაიყვანა დაბლა და პადვალში მოუკლიათ. როგორც ინფორმაცია. ხო, სემით არის შვილო დაუპილი. ნასახებიც კარგახონდა, ნაკმენები რა, ვიცი, გაუბედურებული ნაწამები და თან ინფორმაციაც მოვიდა 9-შია მკვდარი შვილო. 9-ში მოხდა ეს ამბავი და 11-ში მკვდრის პატრონის ფული გამოგზალეს. და ვითომ დედას ელაპარაკა. ჯერ სასამართლო ახლა 5-ში ვარ. რა ვიცი რა იქნება. სასამართლო ვის აქვს ბრალი დადებული 100 მეთაურს? ხო, 100 მეთაურს. დაკავებულია. დაკავებულია, ხო. 5-ში გაქვს. 5-ში გაქვს სასამართლო და 5 სექტემბერს. 5 სექტემბერს. რა იქნება ეს ბალისტიკური ექსპერტიზა? დამტკიცდა და ანალიზით, რომ ის მოკლულია. კი, მოკლულია, აღიარა იმან, რომ ნამდვილად მოკლა, მაგრამ 15 წელზეა ლაპარაკი და 15 წელზე ის ერთი არ არის შვილო. ჩემნაირი დედა გაუბედურებია. მე მესმის ინფორმაცია, რომ გააუბედურებენ იქაბოშს. ვერაფერს ვერ დავადასტურებ აბსოლუტურად, სანამ თვითონ ძიებას არ დაამთავრებს შესაბამისი ორგანო. ქართული ოცნების საარჩევნო სიის შემადგენლობა დღეს გახდება ცნობილი. ამის შესახებ კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. მისივე განმარტებით სიის შემადგენლობასთან ერთად დღესვე საჯარო გახდება სიის პირველი ნომრის ვინაობა. საარჩევნო სიისა და სლოგანის პრეზენტაციას გამართავს ეროვნულ დემოკრატიული პარტია. ღონისძიება ბაზალეთის სასტუმრო კომპლექსში გაიმართება. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ გუშინდელ შეხვედრაზე პარტიის საარჩევნო სტრატეგიის, სლოგანისა და საარჩევნო სიის საბოლოო სახით ჩამოყალიბება მოხდა. დასახელდა დეპუტატობის მაჟორიტარი კანდიდატები ქვეყნის სხვადასხვა საარჩევნო ოლქში. შემუშავდა სამოქმედო გეგმა თითოეული რეგიონის მიხედვით, ასევე განისაზღვრა მოსახლეობასთან შეხვედრების გრაფიკი. საარჩევნო სიას დღეს წარადგენენ ქრისტიან დემოკრატებიც. ქრისტიან დემოკრატების საარჩევნო სიის პირველი ნომერი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გიორგი თარგამაძე იქნება. სიის პრეზენტაცია პირველ საათზე პარტიის ცენტრალურ ოფისში უნდა გაიმართოს. არჩილ გეგენავა ამომრჩეველ სავარიულ სახლებს პირდება. ნაციონალური მოძრაობის თაცმინის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის წინასაარჩევნო დაპირებების ჩამონათვალში დასაქმებასა და 1000 ლარიან ვაუჩერთან ერთად ავარიული სახლებიცაა. ვიდეომასალა სააგენტო ინფო 9 აღწერებს. პრეზიდენტის სტუმრობა კოტეხის ხვინის ქარხანაში. მიხელ სააკაშვილი ადგილობრივ მევენახეებთან ერთად ყურძნის ჩაბარებისა და დაწურვის პროცესს დაესწრო. სააკაშვილმა თავადაც მიიღო მონაწილეობა ყურძნის დაწურვაში და ფერმერებს ყურძნის ტრანსპორტირებაში დაეხმარა. ქვეყნის პირველი პირი ქარხნის თანამშრომლებს გაესაუბრა და ყურძნის ჩაბარების პირობებითა და ღირებულებით დაინტერესდა. სააკაშვილის მიზნით იქისგან ვენახების განადგურების მიუხედავად წელს ყურძნის დიდი მოსავალია. მოგვიანებით პრეზიდენტი ლიბერტი ბანკის გურჯაანის ფილიალში ფერმერებთან გია ჩალათაშვილთან ერთად მივიდა და სუბსიდირებული ვაუჩერ ების განაღდების პროცესს დაესწრო. შაშალანდელი ბაგა. სამზარ. ხო და წელს მოსავალი არის იმდენი რა ჩაშალა, ხო განაღდულა 30%, იმდენი რა დარჩა. და ესე იგი რას ნიშნავს? რომ გასაღების ბაზრები დაიწყა რა. ეს რუსეთს ემბარგო თავის დროს რა მოხდა წელსში, ბოლონე მაინც ვერ მოხდა, გავიმართეთ ისე რა. ეგ არის თავი. შაშანწი ბარდებოდა 65 თეთრად და ეხა ბარდება ლარა. ლარა. და ზოგს გაუორმაგ და გააჩნია როგორი იყო მასში საქმე. ლარა დავა. ეხა იმის მიხედვით 90-დან ლარამდე მერყეობს. პრემიერ-მინისტრმა სოფელ კანდაში ბოსნეული სადემონსტრაციო ნაკვეთი დაათვალიერა და პომიდრის მოსავლის აღებაში მიიღო მონაწილეობა. სადემონსტრაციო ნაკვეთი პილოტური ირიგაციით ირწყვება. სწორედ ამ თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით 1 ჰექტარზე წელს 65 ტონა პომიდრის მოსავლის აღება იგეგმება. ნაკვეთში 150-მდე ადამიანია დასაქმებული. პრემიერ-მინისტრმა ნატახტარის სტრაფკამპენი ქარხანაც დაათვალიერა, რომელიც 3000 ტონამდე ხილისა და ბოსნეულის ხანგრძლივად შენახვის საშუალებას იძლევა. როგორც ვანომირაპიშვილმა განაცხადა, მთავრობა სოფლის მეურნეობის განვითარებას დიდ ადგებას დაუთმობს და მომდევნო 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის 500-მდე საწარმოს შექმნას გეგმავს. აინტენსიფიკაცია წავიდა წარმოების საშუალო მოსავლიანობა აქ 70 ტონას შეადგენს, 60-70 ტონას, როცა ჩვეულებრივ შემთხვევაში 30-35 ტონაზე მერყეობდა, ფაქტიურად გაორმაგდა წარმოება. მუშაობდა ანაზღაურება, რა ვიცი, ყოველდღიურათა გვაქვს ანაზღაურება. 20 ლარზე ზევითაც გამოვდივართ. 20 ლარი არის ყველაზე მინიმუმი.
მახათაშვილის მშენებლობის დასრულებამდე მცხეთა თბილისის ეპარქიაში მოქმედი ყველა ტაძრის სამღვდელოება მონაცვლეობით ძირვას აღავლეს. ძირვა დღეს ვაკის სამების მოძღვარმა ჩაატარა. მოგვიანებით კი ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მშენებლობის ადგილზე ბარაგლისი აღევლინა. ძირვას ფონდ ივერიისას დამფუძნებელი პაატა ბურჯულაძეს დაესწრო. ამჟამად მახათაშვილის პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული სიების წარდგენა დაიწყო ცოტა ხნის წინ. სია ახალმა მემარჯვენეებმა წარადგინეს ადგილზე ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება, რომელიც დეტალური ინფორმაციით გამოშვების მსვლელობისას შემოგვერდება. კუბა სანიკიძე კი მოსახლეობასთან შეხვედრას განაგრძობს. ამჯერად ქართული ოსნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნიკიას დასახლების მცხოვრებლებს შეხვდა. მან ამომრჩეველს ქართული ოსნების საარჩევნო პრიორიტეტები კიდევ ერთხელ გააცნო და მოქალაქეების პრობლემები მოისმინა. ყველა საწუხებს ერთი და იგივე პრობლემა, ესაა ხუთი პრობლემა. ეს არის გადასახადები, კომუნალური გადასახადები, ესაა პენსიების საკითხი, ჯანდაცვა, განათლება და უმუშევრობა. აი ეს არის მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს ქართული ოცნების ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დარეჩან ჩხეტიანმა სოფელ დარბაზის მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და კოალიციის საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა და ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა ყურადღება გაამახვილეს დარბაზის საგრებულოს თავმჯდომარის ჯალალ კარაევის ქმედებაზე, რომელიც მათი განცხადებით ადგილობრივების დაშინების გზით შეეცადა შეხვედრის ჩასვლას. ხალხს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, დასვეს შეკითხვები და ეს იყო ძალიან კარგი და სწორად დასმული შეკითხვები. ჩვენ მათ უპასუხეთ, უთხარით რას აპირებს, როგორი პროგრამა აქვს ქართულ კოალიციას, ქართული ოცნებას და ძალიან კმაყოფილები დარჩნენ. საგან ჩვენ აქ ამოვიდოთ, ჩვენი მხარდამჭერები დაახლოებით 150 ადამიანი იყო შეკრებილი და გამოუვარდა სოფლის გამგებელი და დააშინა ხალხი პრაქტიკულად მის ადგილობრივი ზონდერებთან ერთად დააშინა ეს ხალხი და თითქოს იყო მცდელობა რომ დაეშალათ ეს ადამიანები. კობანაყოფია სოფელ ქვეშისა და კიანეთის მოსახლეობას შეხვდა. ნაციონალური მოძრაობის ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობასთან არსებულ პრობლემებსა და საარჩევნო პროგრამაზე გაამახვილა ყურადღება. შეხვედრის შემდეგ ნაყოფია ადგილობრივების კონკრეტულ პრობლემებს გაეცნო და მათ გადაწყვეტას დაპირდა. ადგილობრივებმა მთავარ პრობლემებს შორის უმუშევრობა, უწყლობა და უგზობა დაასახელეს. ბევრი რამ არის რაც ასე ვთქვათ გასათვალისწინებელია, ბევრი რამ ჩავინიშნე, ბევრი ადამიანს ცალკეც ველაპარაკე და იმედია რომ ასე ვთქვათ ერთობლივი ძალისხმევით ამ ხალხის მხარდაჭერით ყველა ის მიმდინარე პრობლემები რაც კესობლებში არსებობს მომავალში გადაწყდება. იმდელი რამ ეთქვა თითქმის კმაყოფილი, მაგრამ ეს რა დროს გაკეთდება? მე 2013 წელსა და 2014 წლამდე ვიცოცხლებ თუ არ ვიცოცხლე? მე ორი ჯგუფის ინვალიდი ვარ. 100 ლარი პენსია მაქვს, მე 20 და 30 ლარი შუქში ფული გადავიხადო. RTV არსებობს ამალი, RTV ვიყიდო, მე ყოველთვის 60 ლარი სამალი მინდა. პარლამენტის თავმჯდომარე მაღალთიან აჭარაში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები წარადგინა. დავით ბაქრაძე მქედის, შუახევისა და ხულოს რაიონებში აჭარის უმაღლესი საბჭოს და საქართველოს პარლამენტში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა. ქედაში იაშა შერვაშიძე და ირაკლი ბარამიძე, შუახევში ომარ მეგრელიძე და მიხეილ მჟავანაძე, ხოლო ხულოში ანზორ ბოლქვაძე და მურმან ბოლქვაძე იყრიან კენჭს. კანდიდატებმა მოსახლეობას სიტყვით მიმართეს და რაიონების პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. კანდიდატების წარდგენას ადგილობრივებთან ერთად პედაგოგები, გამგეობის წევრები და სხვა საჯარო მოხელეები ესწრებოდნენ. დღეს ნაციონალური მოძრაობა წარადგენს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებს მთიანი აჭარის სამ რეგიონში, ხულოში, ქედაში და შუახევში. ეს არის საქართველოს ის კუთხე, სადაც ფაქტიურად ბოლო წლებამდე არ არსებობდა არანაირი განვითარება. ბოლო წლებში დაიწყეთ ძალიან ინტენსიური პროგრამები, კეთდება გზები, ხულოში კეთდება ძალიან მაღალი დონის კურორტი ბეშუმში და ეს არის ყველაფერი ნაბიჯები გადადგმული იქითკენ, რომ ამ რაიონებში იყოს მეტი განვითარება, იყოს მეტი კეთილდღეობა. საქართველოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს აფასებს დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის პრეზიდენტი სოსო ცისკარიშვილმა წინასაარჩევნო პერიოდში პოლიტიკური მოთამაშეებისთვის თანაბარი გარემოს უზრუნველყოფის აუცილებლობასა და საგარეო ფაქტორების გავლენაზე ისაუბრა. მისი თქმით, პრობლემად რჩება სასამართლო სისტემაში არსებული დარღვევები და წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებისას სახელმწიფო სტრუქტურების საზოგადოებაზე ზეწოლა. დისკუსიაში მონაწილეობა არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიებისა და მედიის წარმომადგენლებმა მიიღეს. საუბარი იმაზე, რომ რაიმე ტიპის თანასწორობა არის საარჩევნო ველში, არ იქნებოდა სამართლიანი. სწორედ იმიტომ, რომ თავად სამართლიანობა
უაღრესად შესამჩნევად კოჭლობს ჩვენს ქვეყანაში. მედია ჯგუფების, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ინსტიტუტები იქნებიან ყოველდღიურ რეჟიმში გადასული, რომ რაღაცა არ გაფუჭდეს და პირიქით რაღაცა ნორმალურად ჩატარდეს, რასაც თქმა უნდა კარგი არის და მიგვიყვან საბოლოოდ იმ შედეგამდე, რომ ესე ვთქვათ, სრულყოფილად არა, მაგრამ ნორმალურად ჩატარდება არჩევნები. კრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ქრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა გაბუნია საგრებულოს წევრებს ქრწანისში არსებულ პრობლემებზე რეაგირებას მოსთხოვს. დეპუტატის თქმით, ქრწანისში დაგროვილი პრობლემების მიზეზი ხელისუფლების უყურადღებობაა. გაბუნიას განცხადებით, ქრწანისელებს როგორც ზოგადი, ისე ლოკალური კონკრეტულ ოჯახებთან დაკავშირებული პრობლემები აცხებთ. იგი ამ საკითხების დასმას საგრებულოს დღევანდელ სხდომაზე გეგმავს. ორი კვირის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად ხდებოდი და ვაგრძელებ შეხვედრა ჩვენს მოსახლეობასთან ქრწანისში. გამოიკვეთა რიგი პრობლემებისა, რომლის მთავარი მიზეზი გახლავთ ხელისუფლების უყურადღებობა წლების მანძილზე ქრწანისელების მიმართ. აი ამ უყურადღებობის გამო ქრწანისელების მნიშვნელოვანი ნაწილი ცხოვრობს რთულ საცხოვრებელ გარემო პირობებში, ისინი ცხოვრობენ ავარიულ სახლებში, ქრწანისელები ცხოვრობენ გაუმართავი სანიღრო ქსელების პირობებში, ქრწანისელების ქრწანისში მცხოვრობ ეგრეთ წოდებულ ათსტუპნიკებს აქვთ პრობლემა ფართის დაკანონებისა. საქართველოს ევროპის სამოქალაქო ავიაციის კონფერენციის წევრ სახელმწიფო და საავიაციო ხელისუფლებების დირექტორთა შეხვედრას მასპინძლობს. 4-დღიან კონფერენციაში 54 ქვეყნის სამყვანი საერთაშორისო საავიაციო ორგანიზაციის პირველი პირები მიიღებენ მონაწილეობას. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, რომელიც მონაწილეობის მასპინძლობის ინიციატორია, ფიქრობს, რომ საქართველოს შესაძლებლობა ეძლევა ავიასატრანსპორტო სფეროში მიღწეული შედეგები და დარგის განვითარების სახელმწიფო პოტენციალი ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე წარადგინოს, რასაც მომავალში შესაძლოა სპეციალური ფონდებიდან მიზნობრივი პროექტების ფინანსებაც მოყვეს. ევროპის სამოქალაქო ავიაციის კონფერენცია ყოველწლიურად იმართება და მასზე საერთაშორისო უსაფრთხოებისა და უშიშროების სფეროში მიმდინარე უმნიშვნელოვანეს საკითხებს განიხილავენ. I am convinced that there will be a strengthening. კიდასტურებთ, რომ თქვენმა ქვეყანამ სამოქალაქო ავიაციის დარგის განვითარების პროცესში მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. ამასთან ამ სფეროს სამომავლო წინსვლას ხელს ისიც შეუწყობს, რომ საქართველოს ტურისტული პოტენციალი წლიდან წლამდე მატულობს. ტურისტებისა და შესაბამისად გზავთა ნაკადის გაზრდაკი სამოქალაქო ავიაციის სექტორში კონკურენტუნარიან გარემოს დახვეწავს, რაც საერთაშორისო ავიაკომპანიების მხრიდან მეტ დაინტერესებას გამოიწვევს. ჩვენ გვაქვს ღია ცის პოლიტიკა ყველა ქვეყანასთან, ისე როგორც ეს ცივილიზებული სამავიაციო სამყაროში ხდება. შესაბამისად ის კონკურენტული გარემო, რომელიც იქნება, ბუნებრივია განაპირობებს მომავალში ტარიფების შემცირებას. გვეძლევა საშუალება დაუახლოვდეთ კიდევ უფრო ევროკავშირის ქვეყნებს, მივცეთ საშუალება ამ ქვეყნებს შეისწავლონ ის რეფორმები, რომლებიც ჩატარდა ამ სფეროში საქართველოში და გვაძლევ საშუალებას იმათთან ერთად გადავდგათ შემდეგი ნაბიჯები ამ სფეროში. პოლნისში ფიროსმანის ქუჩის მოსახლეობა ახლომდებარე ნაგავსაყრელის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივების თქმით, ნაგავსაყრელის გამო მომრავლებული ქვეწარმავლები და მწერები მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. ქუჩის მოსახლეობას ნაგავსაყრელიდან მომავალი სუნიც აწუხებს. შებოსა კომუნალური მეურნეობის დირექტორი შმაგი სვანიძე პრობლემას უარყოფს და განმარტავს, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული ტერიტორიიდან 1300 მეტრით არის დაცილებული, თუმცა მეცხიარხმა გადამოწმების შედეგად დაადგინა, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული პუნქტიდან 700 მეტრშია. დაშვებული ტერიტორია გარემოს დაცვის სამინისტროში შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ბოლო მოსახლეობიდან უნდა იყოს კილომეტრ ნახევრის დაშორებაში. ბოლო მოსახლეობიდან ნაგავსაყრელის შესასვლელ ჭიშკრამდე სუსტად ვჯდებით მაგ ტერიტორიაზე. დახურული იამაები რო იყოს და რაღაც ხდებოდეს კიდევ შეიძლება და დაუხურავი, ესე როგორ შეიძლება, რომ ხალხს წამლავდნენ. ბავშვები არიან, ცოტა ხომ არ ცხოვრობს? აქ 40-50 ბავშვი იკრიბება და გარბიან ბავშვები. ის სუნი მოიტანა ქარმა, სუნი მოიტანს ძალიან ახლოს, ესე ღია არის ის სანაგვე ნაგავსაყრელი. მთელი ქუჩის ბავშვები ზელიონკებით არიან დათხოპნული. ისეთი კოღუები რამე როკბენენ, ბავშვები ძალიან იმათ არიან რა, ცუდ მდგომარეობაში. კედის რაიონის სოფელ გობრონეთში ბერიძეების ოჯახი მძიმე პირობებში ცხოვრობს. 4-სულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი 40-ლარიანი პენსიაა. სახლი კი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, ავარიულია. ბერიძეებმა დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი თქმით, დახმარების ნაცვლად ჯერ სოციალური შემწეობა მოუხსნეს, შემდეგ კი სამედიცინო პოლისიც გაუუქმეს. ამასთან სოციალურად დაუცველ ოჯახს სარეიტინგო ქულად 15,000-დან 91,000-ამდე გაიზარდათ. ბერიძეებმა საკითხში გარკვევის მიზნით ადგილობრივ ხელისუფლებას და სოციალურ სააგენტოს მიმართეს, მაგრამ პასუხი ვერ მიიღეს. ოჯახი მიიჩნევს, რომ ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ისინი უკიდურეს გაჭირვებაში აღმოჩნდნენ, მათი პოლიტიკური შეხედულებებია. ისინი ქართულ ოცნებას ღიად უჭერენ მხარს.
მითხეს დაგეხმარებით ასე ის დამეხმარენ მე ვერ ვიტყვი ადამიანებიან ქალბატონმა სანდრამაც დაგვეხმარა მაგრამ ის ამომკაჩეს აი აქედა არანაირი დახმარება არა პოლიცია არა სავატყუბოში ქედაში შესვლას რა აზრი აქვს აუ სავატყუბოში შენებას რა აზრი აქვს როცა რომ ვერ შევდივარ შევიდე 25 ლარი მქონდეს ფქვილს ვიყიდა მე ვიტან უბრალოდ მართლა გაურკვეველი ადამიანს მიმართო და მოსთხო პასუხი სინამდვილეში რა გამოიწვია ქულების ზრდა მაგრამ არანაირი პასუხი და მე ერთადერთი მოტივის მჩევა და ვიფიქრო ის რომ მე და მამაჩემი ვართ იმან ანუ ოცნების წარმომადგენლები ესე ვთქვათ გაწევრენებული და ალბათ პოლიტიკურიც არის ამხრივ თქვენ ყურებთ ახალს 12 საათზე და ვუბრუნდებით კვლავ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ცოტახნის წინ პარტიული სია ახალმა მემარჯვენეებმა წარადგინეს ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპაოძე რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით გვანცა გისმენთ ახალმა მემარჯვენეებმა პარტიული და მაჟორიტარების სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას სულ რამდენიმე წუთის წინ წარუდგინეს პარტიული სიის პირველი ათეული ასე გამოიყურება გამყელიძე დავითი ჩიხრაძე ფიქრია კაციტაძე მამუკა ნაჭყებია მანანა სოხაძე რევაზი ასათიანი გიორგი კალანდაძე ლევანი ლორთქიფაინძე გიორგი ფრუიძე ერინა და მღდელაძე მამუკა ახალი მემარჯვენეების წარმომადგენლების თქმით სია პარტიის ერთგული კადრებით არის დაკომპლექტებული რომლებიც წლების განმავლობაში პოლიტიკაში არიან და პარტიის სხვადასხვა სტრუქტურებსა და რგოლებს ხელმძღვანელობენ ახალი მემარჯვენეების თქმით დანაპირების სამებრ სიაში ქალთა რაოდენობა მთლიანი სიის 30%-ია. დღეს 31 აგვისტოს ახალ მემარჯვენეებს შეგვაქვს ჩვენი პარტიული სია და მაჟორიტართა სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. მე მგონი რაიმე სიურპრიზს არავინ ელოდა და არც ვაპირებდით ყოფილიყავით ორიგინალურები ამ თვალსაზრისით ახალი მემარჯვენეების სიის პირველი ნომერი გახლავთ პარტიის ლიდერი პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე და ჩვენ გამზადებული გვაქვს თქვენთვის მედიისათვის ახალი მემარჯვენეების 20-ეული სია 73 ოლქიდან ახალ მემარჯვენეებს წარდგენილი ყავს მაჟორიტარი 54 ოლქში ეს არის დაახლოებით 75% რა შეეხება დანარჩენ პარტიებს დაახლოებით პირველი საათისთვის საკუთარი პარტიისა და მაჟორიტარების სიას წარუდგენს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ქართული დასი ამის შემდეგ როგორც თქვენ უკვე იცით პარტიებს სიების შეტანა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში შეუძლიათ 1 სექტემბერს 6 საათამდე 3 სექტემბრამდე კი ყველა თანამდებობის პირი რომელიც სიაშია წარმოდგენილი თანამდებობიდან უნდა გადადგეს 3 სექტემბრიდან კი უკვე იწყება პარტიებისა და მაჟორიტარული სიების გადამოწმების პროცედურა 6 სექტემბერს კი ეს სიები უკვე გასაჯაროვდება მაჟორიტარებმა სიების წარმოდგენას ერთად საკუთარი ნარკოლოგიური ცნობებიც უნდა წარუდგინონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. დიდი მადლობა მემარჯვენეების პარტიული სიის დეტალებით გვანცა პაპაოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძოთ მით რომ ნიშერტებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა ფლორიდაში რესპუბლიკელების ყრილობაზე პრეზიდენტობის კანდიდატმა დელეგატებსა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა მის პოლიტიკურ კარიერაში ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის 4-წლიანი ვადის წარუმატებლობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. And delegates, I accept your nomination for president of the United States. Am sitqobit mit romni Ameriki Sheertebuli Shtatebis saprezidento archevnebshi monatsileobas ofitsialurad dastankhnda. Mis kandidaturas manamde qvela shtatidan delegatebma ertkhmat dauchires mkhari. Respublikalebis prezidentobis kandidatma partiis qrilobaze sitqvit gamosvlisas kveqnis momavalze isaubra. I'm elected president of these United States. თუ შეერთებული შტატების პრეზიდენტი გავხდები, მთელ ჩემს ენერგიას ამერიკის უკეთეს მომავალს მოვახმარ. ამას ჩვენი შვილები იმსახურებენ, ამაზეა დამოკიდებული ჩვენი ერი და ეს მსოფლიოში მშვიდობასა და თავისუფლებას ჭირდება. თქვენი დახმარებით კი მიზნის მიღწევა შესაძლებელია. მოდით ერთად დავიწყოთ მომავლის შენება ამ საღამოს. სამომავლო გეგმებზე საუბრისას მით რომნი ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა. პრეზიდენტობის კანდიდატს მეტოქის კრიტიკაც არ დავიწყებია. I wish President Obama had succeeded because I want America to succeed. პრეზიდენტ ობამას პოლიტიკა წარუმატებელი აღმოჩნდა, მისი დაპირებების შესრულების სანაცვლოდ მოსახლეობამ იმედგაცრუება მიიღო. ეს აღარ უნდა დაუშვათ. ახლა არის მომენტი, როდესაც თქვენი დახმარებით ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია.
ყრილობის დასასრულ სცენაზე კლინტ ისტვუდის გამოჩენა გალასაღამო სიურპრიზი იყო. 92 წლის ოსკაროსანმა კინორეჟისორმა და მსახიობმა მით რომნის მხარდაჭერა საჯაროდ აღუთქვა და ბარაკ ობამას თეთრი სახლიდან წასვლის აუცილებლობაზე მიანიშნა. პოლიტიკოსები ჩვენს მიერ დაქირავებული მუშაკები არიან, ამიტომაც ისინი ყოველ 4 წელიწადში ჩვენთან ხმების სათხოვნელად მოდიან. როდესაც ვიღაცა თავის საქმეს ვერ ასრულებს, იგი უნდა გაუშვათ. ვინ დაიკავებს თეთრ სახლს მომდევნო 4 წლით, ეს ამერიკელმა ამომრჩეველმა 6 ნოემბერს უნდა გადაწყვიტოს. ბოლოს ჩატარებულ სოციოლოგიურ გამოკითხვებში მით რომნი ბარაკ ობამას 2%-იანი სხვაობით უსწრებს. ბოსრიაიოტის ადვოკატი ყაზანში მკვლელობის ადგილზე დატოვებულ მესიჯს ბინძურ პროვოკაციად აფასებს. საქმე ეხება ქალაქის ცენტრში ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში 76 წლის პენსიონერისა და 38 წლის შვილის საზარდო მკვლელობას და კედელზე ბოსრიაიოტის წევრების გათავისუფლების მოწოდებით დატოვებულ სისხლიან წარწერას. მკვლელობაში სავარაუდოდ ერთი კვირის წინ მოხდა, თუმცა პოლიციამ გვამები გუშინ აღმოაჩინა. გამძიება მკვლელობის მოტივის ძირითად ვერსიას ვერსიად ყაჩაღობას განიხილავს. ჩემი აზრით საქმე გვაქვს ბინძურ პროვოკაციასთან, რომელიც ფსიქიურად დაავადებულმა მანიაკმა მოაწყო. ამეჭვის საფუძველს მაძლევს ის გლობალური პროპაგანდა, რაც ფუსი რაიოტის წევრების წინააღმდეგ სახელმწიფო ტელეარხებმა და კონტროლირებადმა მასმედიის საშუალებებმა ააგორეს. ოსამა ბინ ლადენის მკვლელობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლოს გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდაცვის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღძრას. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცსაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში მსოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალო თვითმხილველი და მონაწილე წიგნში, იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. არც ისე მარტივი დღე, ასე ქვია სკანდალურ წიგნს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი. ავტორი მარკო უენის ფსევდონიმს იყენებს. Inside was high value target. კაიროში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. კაიროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა გაეროს უშროების საბჭო სირიის და საქმეების არევაში დასდო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშროების საბჭოზე ქმედი თინაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. ადამიანები, რომლებიც შეხვედრაზე სიტყვით გამოვიდნენ, ორიენტირებულები არიან მხოლოდ პოლიტიკურ განცხადებებზე და არა ჰუმანიტარულ მხარეზე. ბევრი მათგანი ჩვენს ქვეყანაში სისხლის ზღვასთან არის დაკავშირებული. თიახ, ჩვენ გვაქვს ჰუმანიტარული კრიზისი და ამას არც უარყოფთ. ეგრეთ წოდებული საერთაშორისო საზოგადოებისგან დახმარება და მხარდაჭერა გვჭირდება, თუ ასეთი არსებობს. მაგრამ ეს სირიის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის შეურაცხყოფაში არ უნდა გამოიხატოს. თუმცა სურთ სირიელი ხალხის დახმარება, მაშინ სირიის შიდა საქმეებში ჩარევა უნდა შეწყვიტონ. პერუში საპროტესტო აქცია პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა, რომელსაც ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, ხოლო ათეულობით მძიმედ დაშავდა. დემონსტრანტები ფრანცისკო კარლეს აეროპორტის მოდერნიზაციას ითხოვენ. საპროტესტო აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნაა, რომ აეროპორტმა საერთაშორისო ფრენები უზრუნველყოს და ჰოუჰას პროვინციის ნაცვლად მეზობელ ორკოტუნას პროვინციაში აშენდეს. პოლიციის ცნობით შეტაკებისას 43 ადამიანი, მათ შორის 3 პოლიციელი დაშავდა, ხოლო 20 დემონსტრანტი დაკავებულია. ჰოუჰაში პრეზიდენტი იმყოფებოდა. ურჩიეთ, ვთხოვეთ, რომ განკარგულება 0:20 უნდა შესრულდეს. პრეზიდენტმა ამ საკითხთან დაკავშირებით ერთი სიტყვაც არ თქვა. ნებისმიერ შემთხვევაში 24 საათიანი მიტინგის შემდეგ განკარგულების შესრულება სავალდებულო იქნება. ჯულიან ასანჟი იმედოვნებს, რომ ერთი წლის განმავლობაში შვედეთი მის წინააღმდეგ აღზრულ საქმეს შეწყვეტს. მანამდე კი ის ლონდონში ეკვადორის საელჩოში დარჩენას აპირებს, სადაც უკვე 2 თვეა თავსაფარებს. ვიკილიქსის დამფუძნებელმა რამდენიმე დღის წინ ეკვადორის ტელევიზიას ექსკლუზიური ინტერვიუც მისცა. ჩემი აზრით პრობლემა დიპლომატიის გზით გადაიჭრება, ან მსოფლიოში ისეთი მოვლენა მოხდება, რისი წინასწარ მეტყველებას არ შეგვიძლია. მაგალითად, ირანთან ომი არჩევნების შეერთებულ შტატებში, ან შესაძლოა შვედეთმა გამოძიების შემდეგ საქმე შეწყვიტოს, რაც ყველაზე რეალური სცენარია. ამას კი 6-12 თვე დასჭირდება.
Авиакомпания Lufthansa с экипажем 8 საათიანი გაფიცვა მოაწყო ისინი ხელფასის და ხარჯების შემცირებას საპროტესტებენ. Გაფიცვის გამო კომპანიამ ფრენების 25% გააუქმა. Პროტესტი სამუშაოსა და სამწლიანმა ხარჯების შემცირების პროგრამამ გამოიწვია. Კომპანიაში აცხადებენ, რომ გადაწყვეტილება საწვავის მაღალი ფასების, დასუსტებული ეკონომიკისა და დაბალფასიანი გადამზიდების მაღალი კონკურენციის გამო მიიღეს. Კავშირი UFO, რომელშიც კომპანიის ეკიპაჟის წევრების 2/3-ზე მეტია, გაერთიანებული მხარ გარანტიებს ითხოვს. Კავშირი UFO-სა და კომპანიას შორის მოლაპარაკება მიმდინარეობს. Sardinis aluminis karkhnis tanapshomlebis saprotesto aktsiam Romshi gadainatsula demonstrantebi khelisuflebas takhmarebas tkhoven. Karkhanashi dasakmebuli asobit adamiani shesazlua umushevari darches. Finansuri krizisis gamo karkhana iqideba tu mqidveli ar gamochda mas dakhurva emukreba. Aktsia ekonomikis saministrosdan gaimarta sadats Sardinis regionis adgelobrivi khelisuflebis zarmomadgenlebis mtavrobis tsevrobtan shekhodra dagegmili. Sardinis ეკონომიკის გადასარჩენად ხელისუფლების ჩარევას მოვითხოვთ. აქაურობას არ დავტოვებთ, სანამ ჩვენი რეგიონის მომავალი არ გაირკვევა. Sardiniaში უმუშევრობის ზღვარმა უკვე 30%-ს მიაღწია. ჩვენ ბარბაროსები არ ვართ, აქ მხოლოდ იმისთვის მოვედით, რომ თავრობას ჩვენი ხმა მივაწვდინოთ და ვუთხრათ ის, რაც ხალხს ჯერ არ უთქვამს. გსურს, რომ იტალიის ხელისუფლებამ თავისი მოვალეობა პასუხისმგებლობით შეასრულოს და ალუმინის ქარხანა უყურადღებოდ არ დატოვოს. ახალი 12-ზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ლოს-ანჯელესში 100 წლის მამაკაცმა მანქანი 11 ადამიანი გაიტანა. ავარია სკოლის ტერიტორიაზე მოხდა. ხანდაზმულმა მძღოლმა მანქანის ადგილიდან უკუსვლით დაძვისას მართვის კონტროლი დაკარგა და უგანმდგარ მშობლებისა და ბავშვების ჯგუფს დაეჯახა. ერთ-ერთი დაშავებული ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულია. Mississippi-ს და Louisiana-ს შტატებში 10,000-ობით ადამიანი ამ დროს დედროებით თავში საფარში რჩება. მილიონამდე მოქალაქეს კი ელექტროენერგია არ მიეწოდება. ელექტროგადამცემი ხაზების დაზიანება ქარიშხალმა აიზეკმა გამოიწვია. ციკლონმა მექსიკის ყურის სანაპირო ზოლს გუშინ გადაუარა. კატრინიდან 7 წლის შემდეგ ნიუ-ორლეანის სტიქიას მომზადებული დახვდა. ახალმა 8-მეტრიანმა დამბამ ქალაქი წყალდიდობას გადაარჩინა, თუმცა ქალაქის გარეუბნები მაინც დაიტბორა. 37 წლის ჩეხ მამაკაც ხელოვნური გული აქვს. კარდიოქირურგმა ავთვისებიანი სიმსივნით დაავადებულ პაციენტს გულის ნაცვლად ორი ტუმბო ჩაუდგა, რომლებიც გულის კუნთის ფუნქციას ასრულებენ. ტუმბოების ხელზე გარედან მიმაგრებული ბატარეების ხარჯზე მუშაობს. იაკობ ჰალიქსი ახალი გულით თავს კარგად გრძნობს და დონორს ელოდება. A já jsem se rozhodl, že prostě budu bojovat a každý den se skládá vlastně... Sakmout rtuli jeho, tum co schu ak zárm konda. Sim si unit dává debul, spolud ertic li si co sklem konda dar čenili. Zola gada ucujte. Scheulit zuele burat funkcionire, spolud guli se ma da pulsi agar max. Es ertad erti gan schu aba, schu am chrivki džamteli adamiani vytvar. Takže je to... სამეფო წყვილი აზიაში მიდის. ბრიტანეთის დედოფლის იუბილესთან დაკავშირებით კეიტი და უილიამის სინგაპურს, მალაიზიას, სოლომონის კუნძულებსა და ტუვალუს ეწვევიან. ნახევრად ოფიციალური ვიზიტი 9 დღეს გაგრძელდება. ბრიტანული ტრადიციით გართობასთან ერთად კეიტი და უილიამი მასპინძლებთან ქველმოქმედებაზეც ისაუბრებენ. დაათვალიერებენ ნაკრძალებს და ბოტანიკურ ბაღებს. უკვე გადაწყვეტილია, რომ სინგაპურის ბოტანიკურ ბაღში ორქიდეის ერთ-ერთ სახეობას კეიტის და უილიამის სახელს დაარქმევენ. ზუსტად ამავე ბაღში ლედი დაიანას სახელობის ორქიდეა ცხარობს. პრინცმა ჩარლზმა და ლედი დაიანამ აზიაში 1988 წელს იმოგზაურეს. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია, მორიგი გამშვები ზუსტად 3 საათზე უბრუნდებით დროებით.